საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით მიმდინარე წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჯამში 61.590.000 ლარი დაიხარჯება. ამის შესახებ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმების განხორციელების 2024 წლის სამოქმედო გეგმაშია აღნიშნული. შესაბამის პროექტზე პასუხისმგებელი უცხება სააგენტო აწარმოეს საქართველოში. ევროკავშირის ტერიტორიაზე ექსპორტის ხელშეწყობისთვის დაგეგმილია საერთაშორისო ღონისძიებებში გამოფენებსა და სავაჭრო მისიებში ქართული კომპანიების მონაწილეობის ხელშეწყობის დაფინანსების ზრდა ბიუჯეტი კი 1.2.500.000 ლარამდე იზრდება. ამასთან წელს მცირე და საშუალო მეწარმეობის მხარდასაჭერად სესხი ლიზინგის პროცენტის თანადაფინანსების პროგრამის ფარგლებში 58.500.000 ლარის დახარჯვა იგეგმება. პროგრამის ბიუჯეტი 2023 წელთან შედარებით შემცირებულია, ვინაიდან გასულ წელს პროგრამისთვის 108 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. შესრულების ანგარიშის მიხედვით პროგრამის ფარგლებში 560 კომპანიის 655 სესხის ლიზინგის თანადაფინანსება დამტკიცდა, რომელთა ჯამური მოცულობა 519 მილიონ ლარს აჭარბებდა. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ ამ პროექტების ფარგლებში დაგეგმილია 598 მილიონი ლარის მოცულობის ინვესტიციის განხორციელება და 5700-ზე მეტი სამუშაო ადგილის შექმნა. მცირე და საშუალო ბიზნესების ექსპორტის მენეჯერების გადამზიდოებისთვის მიმდინარე წელს 90000 ლარია გამოყოფილი, 2023 წლის ბიუჯეტი კი 75000 იყო. გასულ წელს 60 მენეჯერი გადამზადდა. პროექტის სტიმულირების ტექნიკური დახმარების პროგრამისთვის კი წელს 500000 ლარია გათვალისწინებული. დაფინანსება ამ შემთხვევაშიც გაზრდილია, ვინაიდან გასულ წელს თავდაპირველი ბიუჯეტი 350000 ლარი იყო. რა სჭირდება ევროკავშირში ექსპორტის ზრდას? გამოწვევებზე სასაუბროდ სტუდიაში რატი ღოლიჯაშვილი, ბიოქიმფარმის გენერალური მენეჯერი გვერდდება. დილომშვიდობისა რატი, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, რამდენად სწორად არის გადანაწილებული თქვენი წარმომადგენელი შეხვედრა ამ შეხვედრას, რამდენადაც ვიცით, რამდენად გეგმიურია ის ნაბიჯები, რასაც გეგმავს აწარმოებს საქართველოში იმისთვის, რომ ექსპორტი გაიზარდოს ევროკავშირში. დილომშვიდობის თათია, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ამ თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. მე ვფიქრობ, რომ ცალსახად ახალი ინიციატივა, რომ კონკრეტულ კომპანიებს შეუძლიათ პირადად მიიღონ გადაწყვეტილება, რომელ საერთაშორისო გამოფენაში მიიღონ მონაწილეობა, არის ძალიან ძალიან პოზიტიური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება და ინიციატივა, რადგან მოთხოვნილებები და საჭიროებები თუნდაც ერთი და იმავე სფეროში კომპანიებს შორის განსხვავდება და შესაბამისად ეს უფრო მოქნილი მექანიზმი და ინსტრუმენტი იქნება. ბიზნესმა უფრო უზუსტად ის შეიძლება იყოს საჭირო, ვთქვათ, რომ თუ მათი პროდუქტის წარმოჩენა რომელიმე კომპანიაზე და ასე შემდეგ. თუნდაც გეოგრაფიული არეალის ჭრილში, ქვეყნის ჭრილშიც კი რამდენიმე გამოფენა შეიძლება იმართებოდეს და ვთქვათ, შტატებს თუ ავიღებთ მაგალითად, რომელიმე კონკრეტულ შტატში კონკრეტული მიმართულების შეიძლება ვიწრო სპეციფიკის გამოფენა უფრო საინტერესო იყოს რომელიმე კომპანიისთვის, თუნდაც ჩვენი კომპანიისთვის, და ჩვენ ვსარგებლობთ და აუცილებლად ვისარგებლებთ ამ ინიციატივის ინსტრუმენტით, ესე ვთქვათ, მომავალშიც. ერთ დავამატებდი, რომ ჩვენი კომპანია არა მხოლოდ ექსპორტის ხელშეწყობის კომპონენტით, არამედ აწარმოებს საქართველოში სესხი სუბსიდირების კომპონენტითაც სარგებლობს და ესე ვთქვათ, აწარმოებს საქართველოს ხარდაჭერის გარეშე ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისობის პროექტი საკმაოდ რთული განსახორციელებელი იქნებოდა. ბოლო 3 წლის განმავლობაში მხოლოდ 3 მილიონი ლარის სუბსიდირება მოხდა აწარმოებს საქართველოს მხრიდან სესხის პროცენტის სუბსიდირების თვალსაზრისით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. თქვით, რომ მონაწილეობდით და კიდევ გააგრძელებთ, რამდენად ეფექტიანი იყო, რა შედეგი იყო ამის გაზომვა, თუ შეგვიძლია გუშინ გამოქვეყნდა ასევე რა იყო გასული წლის შედეგი? თუმცა უფრო საინტერესოა ალბათ ბიზნესი როგორ უყურებს ამ შედეგებს ოფიციალური რისხვების მიხედვით. ჩვენ გულახდილად რომ თქვა, ერთ გამოფენაში მივიღეთ ჯერჯერობით მონაწილეობა და მიმდინარეობს მოლაპარაკებები, თუმცა ყველა ბიზნესის წარმომადგენელი დამეთანხმება, რომ ეს არ არის თქვათ სპრინტი, რასაც ეძახიან, ეს არის უფრო მარათონი და ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც ერთი და იგივე გამოფენებზე ყოველ წელს იყო ფიქსირებული, ასე ვთქვათ, მეტი ნდობა გამოიწვიო პოტენციურ პარტნიორებში და ეს, ასე ვთქვათ, აკუმულირდება თვეების და წლების განმავლობაში. შესაბამისად, თუნდაც ერთი გამოფენა, თუნდაც სამი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს სისტემატიური ხასიათის და წელიწადში რამდენიმე
არ ვიცი, 5 და მეტი გამოფენა იმ კომპანიებისთვის არის მნიშვნელოვანი, ვინც ასე ვთქვათ, მიუტვის და სურს კონკრეტულ ბაზარზე, მაგალითად ევროკავშირის ბაზარზე შესვლა. აი, დროში რა ვადასჭირდება ჩვენ სულ ვაშრო, როცა ვაშუქებთ და როცა ქვეყნდება ოფიციალური მონაცემები, არც ისეთი მაღალია ევროკავშირში ვაჭრობა და ბევრი მიმართულებით პრობლემებია და სულ ამბობთ, რომ რაღაცა დრო გჭირდება, ბიზნეს გადაწყობა უნდა, უფრო მეტი რესურსი, მარკეტინგული აქტივობა, არ ვიცი, იმ სტანდარტების დანერგვა და ასე შემდეგ. ეფექტი რამდენ ხანში შეიძლება იყოს ხოლმე ასეთი გამოფენების, არ ვიცი, დუბის მოპოვების, რაზეც თქვენ საუბრობდით და ასე შემდეგ. რა არის საჭირო იმისთვის, რომ ასეთ გაიხსნას ეს სივრცე უფრო მეტად და ათვისება მოხდეს რისი საშუალებაც რეალურად ამდენი წელია უკვე. მე უფრო ჩვენს მაგალითზე, უკაცრავ, ჩვენს მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რადგან პირველ რიგში მოთხოვნა უნდა იყოს მეტნაკლებად იმ ტიპის პროდუქტზე, რის ექსპორტსაც ვაპირებთ. ჩვენ შემთხვევაში ეს არის ფაგები, რომელზეც მთელ მსოფლიოში პოპულარობა, ესე ვთქვათ, წლიდან წლამდე და თვიდან თვემდე მზარდია, რადგან არსებობს უდიდესი პრობლემა და გამოწვევა მსოფლიო ჯანდაცვის, ანტიბიოტიკო რეზისტენტობა, და შესაბამისად მოთხოვნა ძალიან მაღალია. თუმცა ამის გათვალისწინებითაც კი რეგულაციური შესაბამისობა არის საკმაოდ რთული და მოითხოვს მნიშვნელოვანი ინვესტიციებს, დროს და ესე ვთქვათ, ტალანტს, სხვადასხვა კვალიფიციურ პერსონალს იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, ეს პროცედურები კონკრეტულად გაიაროს კომპანიამ. ჩვენ პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი გადაულახეთ, ეს არის GMP სტანდარტი, საწარმო, კარგი საწარმო პრაქტიკა, რომლის შესაბამისობაც 2 წლის ნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა და ჩვენს ისტორიულ ფაგების და ფაგიოს საწარმო დღეს არის ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისი. და რა, აი ასეთ შემთხვევაში რამდენი პერიოდი სჭირდება მარკეტინგს, გაცნობას, ნდობის მოპოვებას, თქვენი გეგმები ამ ნაწილში როგორია და შედეგები რა გაქვთ დღესდღეობით, რომელ ქვეყნებში ხართ, რას გეგმავთ მიმდინარე წლისთვის და ასე შემდეგ. ჩვენ ნაწილში ცოტათი კიდე უფრო რთულად არის საქმე და აქედან გამომდინარე უფრო რეგულირებული ბაზარი არის და აქედან გამომდინარე ეს პირველი ნაბიჯი დაახლოებით 70% გადალახულია. ჩვენ ფიქრობთ, რომ დაახლოებით 2-3 წლის პერსპექტივაში რამდენიმე პროდუქტით უკვე წარმოდგენილი ვიქნებით ევროკავშირის ბაზარზე. ეს ძალიან სიღრმეში რო ჩავიდეთ, მოითხოვს სხვადასხვა დამატებით კვლევებს, მოითხოვს სხვადასხვა მიმართულების პროცედურების და პროცესების გავლას და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ სწორედ ამიტომ განხორციელდა ინვესტიცია, გამოიყენეთ აწარმოე საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერა, ჯიტას მხარდაჭერა, სხვა დონორი ორგანო, EBRD-ის მხარდაჭერა და შესაბამისად ჩვენი საბოლოო მიზანი, საბოლოო არა, პირველი მნიშვნელოვანი გარღვევა იქნება ევროკავშირის ბაზარზე შესვლა. ამ ყველაფრის გაკეთება რამდენად შესაძლებელია სახელმწიფოს დახმარების გარეშე? ბიზნესს რამდენად აქვს შესაძლებლობა, რომ საკუთარი სახსრებით გასწოდოს ამ გამოფენებში მონაწილეობას და სხვადასხვა ლიცენზიების მიღებას და ასე შემდეგ? ძალიან რთულია. ჩვენი გამოცდილებით საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა ამ ყველაფერს, მათ შორის სახელმწიფოს და დონორი ორგანიზაციების კონტრიბუციის გათვალისწინებითაც კი საკმაოდ რთულია და მე დარწმუნებული ვარ, აი ღვინოზეც კი რო ვისაუბროთ, ხო, ამ თქვა სხვა მიმართულებებს საკვებ პროდუქტებზე. არც იქ იქნება მარტივი და არც ის არის მარტივი, რაც მე წარმოდგენა მაქვს, ესე ვთქვათ, ამ ინდუსტრიებზე და შესაბამისად სახელმწიფოს მხარდაჭერა არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენს გამოცდილებაში, თუმცა ეს გაცილებით კიდევ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს და ზუსტად აი ესეთი მორგებული ინიციატივები, როგორიც არის თქვათ ინსტრუმენტი, რომელიც კონკრეტულ კომპანიებს აძლევს არჩევის შესაძლებლობას, რომ გამოფენაზე მიიღონ მონაწილეობა და კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ გრძელვადიანი შეღავათიანი სესხები, გრანტის კომპონენტები, მაგალითად ჩვენს ინდუსტრიაში ძალიან კაპიტალ ინტენსიური არის, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან ინვესტიციებს მოითხოვს იგივე კლინიკური კვლევები, განვითარება საწარმოების, ესე ვთქვათ, განვითარება, შესაბამისად კიდევ უფრო მეტ ძალისხმევას მოითხოვს, რომ ქართული ფაგები, კონკრეტულ შემთხვევაზე ვისაუბრებ, გახდეს საერთაშორისო ბრენდი, მოხდეს ევროკავშირის და საერთაშორისო ბაზრებზე. თქვენი გეგმები როგორია წელს, რომელ ქვეყნებში რა ტიპის გამოფენებში გეგმოთ მონაწილეობის მიღებას და თუ სწორად ამოვიკითხა, 17 მილიონის ინვესტიციის მოზიდვას აპირებს წელს თქვენი კომპანია ევროკავშირის ბაზარზე შესვლის მიმართულებით? 17 მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე განხორციელდა GMP-ის სტანდარტთან შესაბამისობის მიმართულებით. ჩვენ ალბათ ყველაზე მეტად ჩვენი სამიზნე გამოფენები არის CPHI, ეს არის ფარმაცევტული ყველაზე დიდი გამოფენები, რომელიც სხვადასხვა გეოგრაფიულ არეაში იმართება და ჩვენ კონკრეტული მიმართულებები უკვე შერჩეული გვაქვს და ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას და ერთს დავამატებდი, რომ
ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა ბიზნესისთვის, განსაკუთრებით როდესაც ევროკავშირთან ინტეგრაციას ეხება საქმე, სტანდარტებთან შესაბამისობას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია პრიორიტეტების განსაზღვრა. მაგალითად, ისტორიული კონტექსტის გათვალისწინებით ფაგების მიმართულება არის საკმაოდ საინტერესო და ვფიქრობ, რომ კლასტერული განვითარება და კლასტერი ჩამოყალიბებულია უკვე ევროკავშირის მხარდაჭერით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდე უფრო მეტი ზურგისკარი იქნება ხელშეუწყობს, რომ ამ სფეროში ჩართული კომპანიები, წარმოებლები, კლინიკები, რომლებიც პაციენტებს იღებენ და სხვადასხვა კვლევითი ორგანიზაციები კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემათ, რომ მასშტაბირდნენ და გახდნენ ჭეშმარიტად გლობალური კომპანიები. რედი, მადლობა, წარმატებები ქართულ ფაგებს ევროპის ბაზარზე. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ. რედი ხოლიჯაშვილი, ბიოქიმფარმის გენერალური მენეჯერი, პასუხობდა საქმიანი რისკის კითხვებს.